ამ წუთებში კი გლდანის ციხეში უკვე უფლებადამცველები იმყოფებიან. მიზეზი საეჭვო ვითარებაში გარდაცვლილი 21 წლის პატიმარია. გლდანის საპატიმროში, სადაც 6 ივლისს ღამით მსჯავრდებული მიხეილ ბაზაზიანი გარდაიცვალა, უფლებადამცველი ნანა, კაკაბაძე და ადვოკატი გელა ნიკოლაიშვილი მივიდნენ და იქ პატიმრებთან შეხვედრა მოითხოვეს. უფლებადამცველებმა პატიმრის ჯანმრთელობის, ასევე მიხეილ ბაზაზიანის გარდაცვალების ცნობები მოითხოვეს, თუმცა ციხის ადმინისტრაციამ ორივე საბუთის გაცემაზე უარი თქვა იმ მოტივით, რომ მათ თავდაპირველად პატიმრის გვარი შეცდომით გაიგეს. მე შეგახსენებთ, რომ ოფიციალური ინფორმაციით პატიმარი მიხეილ ბაზაზიანი გულ-სისხლძარღვთა დაავადება მიმსახურებლად, თუმცა საშელახსრულების სამინისტროს მიერ გავრცელებული ეს ინფორმაცია აღჭერა ბაზაზიანის ოჯახს. ახლობლები ამბობენ, რომ პატიმარი მოკლულია. კანცელარიაში არ მიიღეს ეს განცხადება. გვითხრეს, რომ ჩვენ ვერ გავცემთ ვერანაირ ცნობას, იმიტომ რომ ის ჩვენთან არ მკურნალობდა. უფრო მეტიც, ის ჩვენთან შემოიყვანეს გარდაცვლილი, უკვე გარდაცვლილი, ისე რომ საიდან შემოიყვანეს პატიმარი, გარდაცვლილი პატიმარი ჩვენ არ ვიცით. ვიცით მხოლოდ ის, რომ ხუთ რიცხვში ჩვენ გარდაცვლილი პატიმარი გავაწარეთ ოჯახს. მაგრამ დანარჩენი დეტალები მათთვის უცნობია. სავარაუდოდ ის ალბათ ქსნის დაწესებულებაშია გარდაცვლილი და დანარჩენი ჯერჯერობით მათ არაფერი არ ჩენ. ერთადერთი დაზუსტება მოხდა ის, რომ პატიმარი არ გარდაცვლილა სამკურნალო დაწესებულებას. როდის გადმოაშვენეს ის, ან როდის გარდაიცვალა, ესეც საეჭვო გარემოებებია, იმიტომ რომ როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, რაღაც ერთი დღის გარდაცვლილს ან რამდენიმე საათის გარდაცვლილს ეს არ გავდა, გაყინული იყო და შემდეგ გადნობა დაიწყო. და დღეს ცნობილი ხდება კიდევ ერთი პატიმრის გარდაცვალების შესახებ. სააგენტო პირველი ავრცელებს ინფორმაციას, რომ გეგუთის საშელახსრულების დაწესებულებაში მსჯავრდებული თამაშ შეხრაძეა გარდაცვლილი. პატიმარი სასჯელს ქურდობისთვის იხდიდა. წინასწარი ცნობით ცხედარი უკვე გადასვენებულია სახლში. გარდაცვალების მიზეზი კი ამ დროისთვის უცნობია. მომხდარის გარკვევა სტილიდან უფლებადამცველები ცდილობენ. გეგუჩი გარდაიცვალა დღეს პატიმარი, ჩიხრაძე თამაზი, თამაშ ჩიხრაძე, როგორც ჩემთვის გახდა ცნობილი, თუმცა დეტალები ჯერჯერობით უცნობია. ალბათ სადღაც ერთ საათში უფრო დაწვრილებით გვეცოდინება ინფორმაცია.